იდეა შეგუნდის დაარსების იდეა გაჩნდა 2015 წელს მე ვიყავ ქუთაის უნივერსიტეტის სტუდკავშირის ვიცე-პრეზიდენტი და ტარდებოდა შვიდკაცა რაგბის სამოყვარულო ტურნირი სტუდენტებს შორის და აი იქ გავიყვანე გუნდი პირველად ამ ტურნირზე და მოვიგეთ ის ტურნირი აი ეს დასავლეთის უნივერსიტეტის გუნდები იყვნენ და ამ გამარჯვების შემდეგ ჩემს მას გაუჩნდა ეგეთი იდეა ალბათ ჩემს მას ყველა მიცის ვინ არის სულხან ჩიხლაძე არბიტრი და ყოფილი მორაგვე მან მითხრა რომ მოდიო გიო თუ კიო უნივერსიტეტიო დაგვაფინანსებსო მეო მაქვს იმის რესურსი რომ ბიჭებს შევეხმიანო და რეგიონალურ ლიგაში სამოყვარულოდ ვითამაშოთო გავაკეთოთ გუნდიო შევთავაზეთ უნივერსიტეტს უნივერსიტეტმა თანხმობა განგვიცხადა დავარეგისტრირეთ გუნდი და აი ძალიან წირე ბიუჯეტით დაახლოებით 10000 ლარი იყო ბიუჯეტი დავიწყეთ რეგიონალ ლიგის თამაში სანამ დავიწყებდით იყო ის პროცესები რომ აი ჩვენმა თანაქალაქელებმა ჩვენმა მეგობრებმა დაგვეხმარეს ამ საკითხში მწვრთნელებით ბევრი საკითხით მათაც თავისი ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატი ჰქონდათ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი ამთავრებდა ა ლიგას და ეს ბავშვები მე უკლუბოდ რჩებოდნენ ან ზოგი ქალაქიდან მიდიოდა არ უნდათ რომ ეს ბავშვები ესე გადინებული იყვნენ და იმათი ინტერესებს და ჩვენი ინტერესებს ეს თანხვედრაში მოხდა და საბოლოო ჯამში ისე აღმოჩნდა რომ რეგიონალ ლიგაში 2015-16 წლების სეზონზე ჩავატარეთ 18 შეხვედრა. ბექა ყურაშვილი იყო მაშინ ჩვენი გუნდის მთავარი მწვრთნელი. ბექაც იმ წელს დაამთავრა კარიერა და სამწვრთნელო კარიერაში ახალ ნაბიჯებს დგამდა, პირველ ნაბიჯებს დგამდა და 18-დან 18 შეხვედრაში მოახერხეთ გამარჯვება. აი გულწრფელები რო ვიყოთ საერთოდ თავიდან საწყიში არ ველოდებოდით ესეთ რაღაცას, იმიტომ რომ ჩვენთვის საერთოდ ახალი ხილი იყო, მაგრამ იმდენად გამოცდილი ადამიანები მოგროვდა ჩვენს ირგვლივ, აი ბექას თამადობით რა, ბექამ თვითონაც ითამაშა რამდენიმე თამაში, შემდეგ ალიგა იყო, სამთარში მთავრდებოდა ალიგის ჩემპიონატი. და ეს ბავშვები მეორე წრეში ყველა ჩვენ დაგვემატა, უმეტესობა ვინც აიაში ვერ მოხვდა ჩვენ დაგვემატა. ალიგელები და რა ვიცი ახლა აიას კაპიტანი პეტრე ჯინჭარაძე, საბაერემეიშვილი, ბექა ვარდანიძე, გიორგი ნუცუბიძე, ბაქარ ბურჯალიანო ვაფშე იმ რაგბის თამაში იმ წელს დაიწყო ჩვენთან ერთად და ისეთი ჯგუფი გუნდი შეიქმნა, ორი თანაბარი დონის შემადგენლობა გაგყავდა მოედანზე და დიდი ანგარიშით უგებდით ყველას და საბოლოო ჯამში რეალურად მარტივი აღმოჩნდა, მაგრამ ისე საკმაოდ რთული პროცესები იყო, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად საერთოდ ახალი თემა იყო. მე სამოყვარულო დონის იქეთ რაგბი ამქონდა ნათამაშე, უბრალოდ სპორტი მიყვარდა. ის ტურნირი იყო ალბათ რეალურად ჩემი რაგბის დონის შეფასების, რაც სამოყვარულო დონეზე შვიდკაცა რაგბი ვითამაშეთ, გასართობი იყო თუ სტუდენტური რაც ერქვა, მაგრამ საბოლოო ჯამში საწყისი იყო ამ გუნდის დაარსების. ასე რომ სირთულეებთან იყო დაკავშირებული. თან იმ პერიოდში მე საზღვარგარეთ მომიწია სასწავლებლად წასვლა და აი ახლა ჩვენ მეგობარი გუნდის გიორგი ნემსაძის ასისტენტია ილუშა მჟავანაძე, მაშინ ილუშა ჩვენთან იყო და თან გუნდს კაპიტნობდა, თან რაღაცა ეს მენეჯმენტის თემები ილუშას ჰქონდა დატოვებული და ისაკეთებდა და რა ვიცი, ესე მარტივად გამოვიდა სხვების დასანახად, მაგრამ რაღაცები არ იყო ესე მარტივი რა. კი, მაღალი დონეა, იმიტომ რომ ჯერ ბავშვთა რაოდენობაც ბევრია, ჯერ ქუთაისი ისეთი ქალაქია, რომელიც ალბათ რაგთან შესისხორცებულია და ახლა მე არავისთან პარალელს არ ვავლებ და არც ვინმეს შეურაცხყოფას ვაყენებ, მაგრამ რაღაცა ცოტა განსხვავებული სპეციფიკა რაგბის ცოდნის ქუთაისში და რეალური მომენტიც ეგ იყო რა, რომ ესეთი ბევრი ამდენი ახალგაზრდა თან გამოცდილი კადრებიც ერთად შეზავებულად გამოვიდა, რა ვიცი, ძალიან კარგი გამოვიდა რა. გამოვიდა თან იუნკერებს მოუგეთ, როგორ იყო, მაშინ იყო გაყოფილი დასავლეთის და აღმოსავლეთის მხარეები იყო რეგიონალ ლიგაში. და იუნკერებს მოუგეთ აღმოსავლეთში ყველაზე კონკურენტუნარიანად იმ წუთას ვისაც თვლიდით, იუნკერებს გასვლაზე მოუგეთ დაახლოებით 4 ქულა და სახში 86-5 მოუგეთ შემდეგ ერთ თამაში. პირველ ლიგაში ვიყავით 4 სეზონი ზუსტად. კი, 4 სეზონი ვიყავით პირველ ლიგაში. პირველ წელს როცა ამოვედით პირველ ლიგაში მოხდა ესეთი რაღაც, რომ ბექა გადავიდა აიას მთავარ მწვრთნელად. და ის ძირითადი ბირთვი იმ ახალგაზრდების, ვინც ჩვენთან მაშინ რეგიონალ ლიგაში იყო, დაახლოებით 7-8 კაცი აიაში წავიდა უმაღლეს ლიგაში სათამაშოდ. ფაქტობრივად, პირველი წრის პირველი ლიგის
გუნდის შეკრა მოგვიწია ხელახლა. Ხელახლა მოგვიწია საერთოდ, ახალი ბიჭებით დავკომპლექტდით, ახალი მთავარი მწვრთნელი ყავდა იმ პერიოდში ჩვენი დღევანდელი მთავარი მწვრთნელი სერგო ფრუიძე საფრანგეთში მოღვაწეობდა. Დაახლოებით 3 ტური იყო გასული სერგო რო ჩამოვიდა გიორგი მინაძეც ახლა ჩვენთან ერეფნის მწვრთნელია გიორგი მინაძემ და სერგო ფრუიძემ დაიწყო ამ ახალი გუნდის შენების პროცესი რა იმ წელს მეხუთეზე გავედით პირველ ლიგაში შემდეგ იყო 2 წელი ძალიან რთული წლები იყო იმიტომ რომ თვლი რომ ძალიან კონკურენტუნარიანი პირველი ლიგა იყო მაშინ განსაკუთრებით იმიტომ რომ ვიყავით ჩვენ ყოჩები პატარძეულის ვეფხვები იუნკერები ამოვიდა მომდევნო წელს საკმაოდ ძლიერი გუნდი გააკეთა ტაო იყო რომელიც თავის ხელწერას წერდა ყველა გუნდთან და ბოლოს ყაზბეგი ამოვიდა ჩვენთან კიდე სათამაშოდ და აი იმ წელს როცა ამოსვლა მოახერხეთ არმია პლუს მაგას არმია ეს ამ ხელა გუნდი კიდე ყოჩებთან ერთად დევები კი ხო ივერია სხვათა შორის პირველ წელს ყველაზე კონკურენტუნარიან გუნდად ჩანდა ესე დინამო იყო ესეთი გუნდი და ივერია კიდე ივერიას რა ვიცი ძალიან ჯანიანი მაგარი ბიჭები ყავდა საბოლოო ჯამში 4 წლის თავზე მოხდა ის რაც მოხდა რა ხო ასულამდე იყო ერთი მომენტი სანამ ავიდოდით პირველ ლიგაში 15-დან 15 შეხვედრა ჰქონდა მოგებული 3 ტური იყო დარჩენილი და მივდიოდით არმიასთან სათამაშოდ და არმიასთან მოგებით ფაქტობრივად ვინახდებით ასვლას თავდებოდა ყველაფერი და დაიწყო კოვიდი და ჩაიშალა ჩემპიონატი. ისე აღმოჩნდა მერე რომ სათუო აღმოჩნდა ამ გუნდის ზემოთ ასვლა დარჩენის საკითხი და აი კიდე ერთხელ რაღაცა ხაზგასმით ვაკეთებ ამ საკითხზე აქცენტს მაგრამ ძალიან მწირე ბიუჯეტი ჰქონდა იმ პერიოდში 37500 ლარი იყო პირველი ლიგის დაფინანსება და იმ ბიუჯეტით რო 15-დან 15 თამაში გაქვს მოგებული და ვერადიხარ უმაღლესი ლიგაში ფაქტობრივად ამ გუნდის დაშლას ნიშნავდა თუ ვერ ავიტოდით რა მაგრამ ერ კეთილმანებამ ადამიანების გონივრმა გადაწყვეტილებამ ვინც უყურებდა ყველა გუნდის შრომას იქ ხვამლი იყო რომელიც რეგიონალ ლიგიდან ვერ ამოდიოდა თუ კი ისე დაალაგდებოდა ყველაფერი 12 გუნდიანი გახდა დიდი 10 რა და პირველივე თამაშზე ჩემპიონ გუნდს სახში მოუკეთ თამაშმა. ანუ ესე რო ვთქვათ პირდაპირ რო ვთქვათ და ყველაზე მარტივად რატოც გაგვიადვილდა დიდი 10 სტანდარტებზე გადაწყობა იყო გამოცდილ მოთამაშეების რაოდენობა ბევრი ყავდა გუნდში სადაც უკვე პირველ ლიგაში და ეს ბირთვი დღესაც რომელიც თამაშობს ახლა დაახლოებით 10-15 კაცი 2016-17 წლის შემდეგ ჩვენ გუნდში არიან და რაღაცნაირად ისე შეკრული შეთამაშებული გუნდი ვიყავით. იქ გამოცდილი მოთამაშეებიც დავიმატეთ, ბადრი დანგაძე, ზურეერის თავი, რავის ბევრი ბიჭები და საბოლოო ჯამში იმ დიდი მონდომების სურვილის რა ვიცი, ყველაფრის ესე შეჯამებით გამოვიდა ის, რომ რაღაცა ხმაურიანად დავიწყეთ დიდი 10-ის ჩემპიონატი ბათუმს მოუგეთ, მაგრამ ცოტა უცნაური ფორმატი იყო თამაშების და ტაბლიუს მაგას ისე აღმოჩნდა რომ ბათუმს მოუგეთ, ყოჩებს მოუგეთ, აიას მოუგეთ იმ ჩემპიონატზე და არმასთან წავაგეთ თამაშები, პატარძეულთან წავაგეთ. აჯიქთან ნიჩია ვითამაშეთ უფრო სწორად და გასვლა მოუგეთ და ეს ბათუმთან მოგებული, აიასთან მოგებული, ყოჩებთან მოგებული ქულები გაგვიუკვდა და ისეთ მდგომარეობაში აღმოჩნდით, როცა მეორე ქვეჯგუფად გადალაგდა ეს ჩემპიონატი, ფაქტობრივად ქულები აღარ ჰქონდა. საერთოდ 4 ქულა გადაგყვა იქეთ ხარეს და იქ იყო ლელო რუსთავი პატარძეული ჩვენ კიდე ჯიქი იყო რომელსაც ვეღარ ვეთამაშებოდით და არმაზი იყო რომელსაც ვერ ვეთამაშებოდით და არმასთან თან ქულები აღებული არ ქონდა სახში გასვლა ორ ვეთამაში მოგვიგეს და რავი იქაც ცოტა პატარა სარაგბოსასწაული მოვახდინეთ იმიტომ რომ ეგეთ ფორმატში ამდენი ქულების მოგროვება ჩემპიონატში დარჩენა ცოტა რთული იყო, რა ვიცი. ცოტა ჯადოქრებიც ვართ თქო ეს ხანდახან. ისეთ რაღაცებს ვაკეთებთ. ანუ როგორც მე დავიწყეს რა ამ გუნდთან ერთად, სერგოც უბრალოდ იგივე ფორმატში აღმოჩნდა, იმიტომ რომ სერგოსაც საწვრთნელო გამოცდილება ჰქონდა მხოლოდ ბავშვებში ისიც შორეულ წარსულში, როცა აი ჩემი ძმის თაობას ავარჯიშებდა დიმა ფულარიასთან ერთად, ისიც დიმას დიმა ისეთი ძალიან ენერგიული და მაგარი კაცი, რომელიც ამ ქუთაისური რაგბისთვის ბევრ ამას აკეთებდა და აი სერგოსაც თხოვდა რომ რაღაცა ჩართული ყოფილიყო ამ ფორმატში და
აი ის სამწვრთნელო გამოცდილება ჰქონდა, მეტი არაფერი არ მოვიდა ჩვენთან გუნდში და ჩვენთან ერთად დაიწყო შემდეგ სერგომაც ზრდა და საბოლოო ჯამში ეს გუნდი აი ყველა ერთად გავიზარდეთ რა ყველაფრით და დღესაც ვაგრძელებთ ზრდას და ვსწავლობთ რა და სერგო რა ვიცი ერთ-ერთი ყველაზე მაგარი და პროგრესირებადი მწვრთნელია ვისაც მე ამ წუთას ხედავ საქართველოში, იმიტომ რომ ესე პატარა ასაკში დაიწყო მწვრთნელობა და ესეთ მაღალი მიზნებისთვის და ესეთ მდგომარეობაში გუნდი ესეთი მაგარი რაგბია თამაშო, რომელიც ასე რომ ვთქვათ, ნელ-ნელა თავს აყვარებს უკვე ყველას რა. ვისაც არ უყვარს იმათაც ალაპარაკებს, ძალიან დიდი მართლა ჯადოქრობა რა. თავარ ჯადოქარი სერგუ ალბათ რა, ამა ყველაფერს. ხო, კი ძალიან მაგარი მომენტი იყო ჩვენთვისაც, ეგ ამირანი ქუთაის აია სკოლის აღზრდილია, ჭაბუკთა ასაკები აიაში ითამაშა, შემდეგ წყალდუბოს გუნდში გადავიდა სათამაშოდ. ერე იყო რაღაც პერიოდი, რომ გვინდოდა რომ გადმოგვეყვანა და თბილისში წავიდა დინამოში სათამაშოდ. და დინამოში ითამაშა ერთი სეზონი. ამის შემდეგ აღარ დავკავშირები ვართ და ერთი სეზონი კიდე წყალდუბოში გაატარა ამირანმა. და მერე ვილაპარაკეთ რაღაც ჩვენთან გადმოვიდა და რა ვიცი, ალბათ მისი კარიერის საკვანძო წლები ჩვენთან გაიარა, იმიტომ რომ ეს ადაპტაცია დიდათთან იმ გარემოსთან, ახლა პირველი ლიგიდან უფრო სწორად მაშინ დაჟე რეგიონალ ლიგაში იყო წყალდუბო ამირანი რო იქ თამაშობდა. გადაწყობა, რა ვიცი, ძალიან მაგარი ბიჭია რა, ქების მეც არაფერს არ იმსახურებს. რა ვიცი, ჩვენც მადლობელი ვართ მისი შრომით, რაც ჩვენ გუნდთან ერთად გაატარა და ვამაყობთ იმითი, რომ რაღაცა ამირანის ამ გამგზავრებაშიც ჩვენც რაღაცა სირეოდენი წვლილი შეტანილი გვაქვს რა და რა ვიცი, მადლობა უფალს, რომ ეგეთ რაღაცეებიც გამოვდის რა. კი, აუცილებლად ბავშვთა რაგზე ვაკეთებთ აქცენტს. ჩვენ ყოველთვის სურვილი გვაქვს, რომ ბავშვთა გუნდები გვყავდეს, იმიტომ რომ ეგ არის საფუძველი მეორე დიდი გუნდის მდგომარეობის შექმნის, იმიტომ რომ ახლა რთულია რა ფინანსურად არამყარ მდგომარეობაში ბევრი მოთამაშეების მოყვანა გარედან ძალიან რთულია და ამიტომ ეს ჭაბუკთა ლიგებიდან ამოსული ბავშვები ავსებენ ამ სიცარიელებს და რა ვიცი, ეხლაც გვყავს, ეხლა მიმდინარეობს თამაში ვერცხლის ლიგაში, გვყავს ა ლიგა, რომელთანაც ის ახალგაზრდა ბიჭები, რომლებიც მანამდე თამაშობდნენ, ეხლა ისინი შრომობენ მათთან ერთად და ყველა ის გზა, რაც აქამდე მოუყევით, იმათაც გამოვლილი აქვს ჩვენთან ერთად და იციან ამ ყველაფრის ფასი და სულს და გულს დებენ, რომ ეს გააკეთონ და რა ვიცი, აქცენტი ყოველთვის გვექნება მაგაზე რა. თუ კი რაღაცა მომენტი ჩავარდება ისეთი შარშან, მაგალითად იყო ესეთ შემთხვევა, რომ ა ლიგა აუცილებლად გვეყოლებოდა შარშანს, მაგრამ სამწუხაროდ ჩემპიონატი ვერ ჩატარდა დასავლეთში, იმიტომ რომ რაღაცა გუნდებმა ვერ მოახერხეს გამოეყვანათ და მაგის გამო ჩავხსენით ეს ა ლიგა და დუბლების ჩემპიონატში გადავწიეთ ის ბიჭები უმეტესობა, ვისაც ასაკი ხელს უწყობდა და ესე რა ვიცი, ვაბალანსებთ დუბლები ა ლიგა ერთმანეთის ბალანსში გვყავს ორივე, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ახლა დღესაც დებიუტი ექნება აქ ბიჭებს მოედანზე გამოვლიან და აი დუბლების და ა ლიგის ჩემპიონატიდან ამოსული ბიჭები თამაშობენ რა და აუცილებელია რა. პირველი აქცენტები, რაზეც ალბათ ზოგადად რაგბის კლუბმა უნდა გააკეთოს და თუ კი რაიმეს პროფესიონალიზმისკენ მიდის, ბავშვთა რაგბი არის და ბავშვთა რაგბი აუცილებელია რა. არ ყოფილი, ყველა ჩვენ გუნდში ნათამაშები ბიჭები არიან სამწვრთნელო შტაბში. ეს ზურაგო გლიჩაძეა ხაზის მწვრთნელი, გიორგი მინაძეა დერეფნის აუტის მწვრთნელი, თაზო ლაღაძეა ფიზმო მზადების მწვრთნელი და იქ ჩვენი კიდე ბიჭები, რომლებიც ლაშა ხურცილავაძის, ირაკლი ცხადაძე GPS-ია, თემური გორგაძე იმას ვიდეო ანალიზზე და რა ვიცი, ყველა ვინც ერთად გამოვიარეთ, იგივე ბირთვი ვართ დარჩენილი გუნდში რა. ძირითადად ესე ვართ ერთი ავთოა, რომელიც შერგინების მწვრთნელია, რომელსაც ჩვენთან არ უთამაშია, მას გაცილებ დიდი რაგბი აქვს ნათამაშები და ყოლო და ავთოა, რომელსაც ჩვენთან არ უთამაშია. არა, მაგას გამოვასწორებთ, სადაცო ვათამაშებთ ერთ თამაშს. ვეთქვით რომ აი დამაფიქრეთ მაგ საკითხზე. ჯადოქრები გაგანდოთ. რა ვიცი, ახ გულწრფელები რო ვიყოთ, ახლა ბევრი კლუბი ვერ გადაიტანდა იმას, რაც ჩვენმა კლუბმა გადაიტანა, თუნდაც იმ ბირთვის დაკლებით, რომელიც წყალდუბოში წავიდნენ, იმიტომ რომ ლიდერები იყვნენ გუნდის უმეტესობა და ისე მოხდა, რომ თავის ქალაქში დაბრუნდნენ ის ბიჭები და მაგარ საქმეს აკეთებენ, იმიტომ რომ კიდე ერთი მაგარი კერა გაჩნდა ქართული რაგბის წყალდუბოს გუნდი და ყველა წყალდუბელი ვინც იყო, წავიდა იქ სათამაშოდ და ძალიან ისეთი ბიჭებია, რა ვიცი,
Iago Khabulyani შვიდკაცა ნაკრების წევრი იყო და რა ვიცი, დღემდეც ალბათ მოიაზრება, რომ იქ იყოს ბადრიც, თემური თუთფერიძე, ძალიან მაგარი ბიჭები, რომლებიც ამ გუნდისთვის ბევრი საქმე გააკეთეს რა. მათი წასვლის შემდეგ აი ზუსტად ის მომენტი იყო, რა ბალანსი ვიპოვეთ აი იმ ალიგიდან ამოსულ ბიჭებსა და რამდენიმე ლეგიონერ შორის, რომლებიც მოვიყვანეთ, იმიტომ რომ აი წალტუბოში წასულ ბიჭების შემდეგ დავიმატეთ ლეგიონერები პირველად რა და ეს ლეგიონერებიც ისეთი თემა იყო დიდი ათისთვის, რომ მარტო აი ას ყავდა ჩამონაყვანი. Და ფაქტი იყო, რომ ამართლებდა ლეგიონერ, მაგრამ მოძებნა, მათთან კავშირი, მათი ვიდეოების ნახვა ზრთული იყო და ისე ზეპირად არ გვინდოდა ჩამოგვეყვანა, რომ ლეგიონერი მოგყავს და ამისთვის მოგყავს თქვა რა და ძალიან ბევრი ვეძიეთ რა. აი როგორ ვეძებთ და არსებობს სპეციალური საიტია, სადაც იდება ეს ფიჯის ჩემპიონატის თამაშები. რამდენჯერმე მოგვიწია თანხის გადახდაც, რომ გვეყიდა ეს თამაშები და შიდა ჩემპიონატს კიდე სიმართლე გითხრათ, ისე გავერკვიეთ ამ ფიჯის ჩემპიონატში. ლაივები როდის იწყება, სოქს ტელეფონი თიღებს, რაღაცა ტეკეტე ტელევიზია აქვთ ეგეთი რაღაცა ხარისხი, ახლა ხო წარმოგიდგენიათ, ახლა ფიჯიში რა იქნება, რა იქ რაღაცებს უყურებთ. Mere am YouTube-ზე დადებულ ვიდეოებს უყურებთ რა ვიცი. ამა ყველაფერს ვაკეთებთ თან გუნდურად, ყველა ერთად უყურებთ რა რაღაცა. ერთმანეთის მიმართ ვართ კრიტიკულები, იმიტომ რომ გვინდა რომ მაღალი შედეგი დავდოთ და რაღაცებს ისე ვარჩევთ, რომ აი ჩვენთვის კონკრეტულად იმ წერტილზე მორგებულს. ანუ გაგვიმართლაც თან, რა ვიცი, ახლა გამოგზავნილი ერთი ის გლენი რო ყავდა საკაუტინი, ის ჩამოვიყვანეთ მხოლოდ მარტო თავისი ჰაილაითებით რა. ერთადერთი კაცი იყო, რომელიც ჩამოვიყვანეთ მარტო ჰაილაითებით აქ რა და თავიდან ძალიან უკმაყოფილოები ვიყავით რა. ტიპი ფაქტობრივად უვარჯიშებელი, თან ასაკიანი რაღაცა ისეთი. სანერვიულო თემა გაგვიხდა რა, იმიტომ რომ ახლა ჩვენთვის ყველა მოთამაშე ძალიან ძვირფასია რა. წარმოიდგინეთ ლეგიონერი რომ მოგყავს და ის რო რაღაცას ვერ ამართლებს არა. ერე ისეთები აკეთა. რა ვიცი, სასწაულები ჩაი. ხო ფორმაში რო შევიდა რა, უვარჯიშებელი იყო რა. როგორც აღმოჩნდა უვარჯიშებელი იყო, თან ასაკიანი იყო 33 წლის იყო და ისეთები აკეთა მერე, რა ვიცი, ალბათ ჩარშანდელი სეზონი გლენმა ძალიან ბევრი რაღაცა შექმნა რა ჩვენი გუნდისთვის, იმიტომ რომ ისე ინდივიდუალისტი ტიპი იყო, ისეთ ლელუებს დებდა, რა ვიცი, ხანდახან ესე აფთოვანებულად. არ გაგვიშვია ჩვენ. ხო, ანუ თავის გადაწყვეტილება იყო შვილი შეეძინა და საქართველოში აღარ დაბრუნდა, სხვათაშორის ჩვენ რო სხვა მოთამაშეებს შეუთანხმდით, მე რუსთავთანაც ჰქონდა კომუნიკაცია, მაგრამ რუსთავშიდაც არ ჩამოვიდა რა. ცოტა ისეთი ტიპი იყო რა, ბიჯელი რა. ახლა ფიჯის ხასიათი, ახლა რა ქვია, ვინც ახლოსა, ყველა მიცის ბიჯელები როგორი ტიპები არიან რა. ხო, და ეგეთი რაღაცები რა. ხო, და თან აქვს სხვა რაღაცა მანკიერი მხარეებიც, რომლებიც მერე ხანდახან არ გვადგება ჩვენს და ისეთი რაღაცები თქვა მერე, რომ ოჯახურ პრობლემები ქონდა რა და ბავშვთან ყოფნა უნდოდა და ეგეთი რაღაცა, ახლა კაც როგორ უნდა ვერც დაუშლიდით ფაქტობრივად, ხო? ეხლა საფრანგეთში წავიდა, რაღაც მეოთხე ლიგაშია წასულთ რა, რაღაცა და იქ თამაშობს რა. ერთადერთი ლეგიონერი, ვინც დაგვჩა იმათგან, იარი პიტერი, რომელიც, რა ვიცი, ხო. არა, წელს საერთოდ სხვა აქცენტები გავაკეთეთ. ეხლა გუნდი საერთოდ გავაახალგაზრდავეთ, ეს ლეგიონერები, ვინც აქ ყავს ჩამოყვანილი ერთადერთი ჯო, რომელიც ნანახი გვყავდა და რეალურად ვიცოდით რას წარმოადგენდა და უბრალოდ აიასთან კონტრაქტს ვერ ახანგრძლივებდა, იმიტომ რომ აიას იმხელა შევსება აქ, ხო. ჯო ვიცოდით უბრალოდ და პიტერი 19 წლის 20 წლის გახდა ეხლა. 20 წლის აკვავს პიტერი და ის ორი ბიჭი, ვინც აკვავს კიდე ჩამოყვანილი ფიჯელი, ისინიც ჩამოვიყვანეთ ახალგაზრდები ძან, იმიტომ რომ ახალგაზრდებს საერთოდ სხვა мотиваცია გააჩნია თამაშის და რა ვიცი, წელსაც ესენიც ამართლებენ რა და შედეგზედაც მეტყველებს რა ამ ლეგიონერებს, ამ ახალგაზრდა ბიჭების შრომა, მუშაობა, რა სტაფი აკეთებს, აი ძალიან ბევრ რაღაცას ისეც, რომელიც შეიძლება ვიღაცისთვის სამაგალითო იყოს რა, ან ბევრისთვის, ეს თავდაბლად რო ვთქვათ, ვიღაცისთვის მაინც ესე ვთქვათ. ყველანაირი კავშირი გადის ჩემზე ძირითადად, მარტო მენეჯერის ფუნქციას არ ვასრულებ, პრეზიდენტი ვარ ამ გუნდისთან, დამფუძნებელი ვარ და ყველანაირი კავშირი ძირითადად ყველაფერი ჩემთან გადის. როგორი სელექცია გვაქვს, იცით, ვცდილობთ, რომ აი პირველი ლიგაში უფრო ვეძებოთ ბიჭები, ისეთები, რომლებიც გამორჩეული არიან, ვიდრე უმაღლეს ლიგაში, იმიტომ რომ ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე, უმაღლეს ლიგაში თავდამკვიდრებული მოთამაშე
უკვე თული მოსაყვანია, იმიტომ რომ ძალიან მაღალი ანაზღაურების გადახდა გიხდება. Და შესაბამისად ამის რესურსი არ აგვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ბირთვი გვიკავია, რომელიც დგას ეს ბირთვი და შესავსებად კი ძალიან კარგია ჯანსაღი კონკურენციისთვის, ახლა მაღალ ანაზღაურებადი მოთამაშე, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს გუნდში მოიყვანო, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ ძირითადად აი ესე პირველი ლიგიდან, რეგიონალიგიდანაც გვყავს ბიჭები აყვანილი, ეს ჭაბუკთა ა ლიგიდან და ბე ლიგიდან ხო ამოდიან ჩვენთან ბიჭები და თამაშობენ და ძირითადად აი აი მაგ კუთხით მუშაობთ რა. წინასწარ დაგეგმილათ რა, ყველანაირი პროცესი ერთად გავდივარ, დაახლოებით სამკვირიან მოსამზადებელ პერიოდი გვაქვს, ჩემპიონატი რო მორჩება, მთელი სტაფი ერთად მუშაობთ, რა გვინდა, ვიღაცის გეგმები ხო არ შეცვლა პირველ რიგში სტაფში, მერე იმის იქეთ რა გვინდა, რის მიღწევას ვცდილობთ, მიზანი რა გვაქვს დასახული და მიზანი ყოველთვის ჩვენი გუნდისთვის ესე წინსვლა და წელი არ გასულა რომ წინარ წავსულიყავით არასდროს. ერთადერთი წელი იყო პირველ ლიგაში, სადაც ორჯერ ავიღეთ მესამე ადგილი და იქ ვერ გადავდგით წინა ბიჯი. უმაღლეს ლიგაში გამოვიდა მეათე, დავიკავეთ პირველი წელს, მერე მერვე, მერე ექვსეულ შევედით, ეხლა მეოთხე და რა ვიცი, ფინალის თამაში გვიწევს, მე მგონი და აი ეგ ცოტა ხმამაღალი განცხადება იქნება, მაგრამ მიზანი რეალურად გვაქვს მედლისთვის თამაში, იმიტომ რომ ჩავთვალეთ რომ მზად ვართ ამ ყველაფრისთვის და ეგ მიზანი რომ დავისახეთ, შესაბამისად დავიწყეთ იმ პროფილის მოთამაშეების მოძიება, რომლებიც ამ მიზანს შეგვისრულებდნენ რა და აქცენტი და პირველი გათვლა იყო რომ ესენი უნდა ყოფილიყვნენ აუცილებლად ახალგაზრდები და თით ესე მინდა ვთქვა რომ წინა წელს მეტოქეც ძალიან უხერხული იყო ჩვენი გუნდისთვის, ვისაც ვეთამაშეთ მედლისთვის პატივისცემა ყოჩებს, ყოველთვის რთული თამაში გამოგდის ყოჩებთან, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად ცვლით თამაშებს ერთმანეთთან მოგებებს, რთული მოწინააღმდეგეა ჩვენთვის პირადად და პლუს მაგას ჩვენ დაგვაკლა გამოცდილება, ესე მინდა რომ ვთქვა, იმიტომ რომ აი ჩვენ გუნდში უმეტესობა ვინც არიან იმათ არ ქონდათ ესეთი მაღალი მიზნისთვის თამაში ნათამაშები. და ახლა წელს უკვე ჩემპიონი გუნდიდან ყავს რამდენიმე კაცი მოყვანილი. სხვათა შორის ფიჯის ჩემპიონები ჩამოვიყვანეთ მაგის გამო, მენტალურად რომ გავზდილიყავით იქ ზურა დაგვემატა ძნელაძე და აი რაღაცეებისთვის უფრო უკვე მსათავართ რა. იქ ფურცელზე დაწერილზე ალბათ ფავორიტებად ჩვენ მივიჩნევოდით ყოჩებთან. შეიძლება ესეც ითქვას, მაგრამ აი მათმა გამოცდილებამ და მათმა სარაგბუნარებმა, რა ვიციან, მალაღურაძის თამაშმა ძალიან დიდი გავლენა იქონია ჩვენზე რა. ულოცავთ ყოჩებს იმ მედალს, რაც აიღეს. შრალი სერია, დიდი ხტითხნიანი შრალი სერია ქონდა კი. ბათუმში არა, გასვლებს ვიგებდით, თუ ტარდებოდა ფოჩი ან ბათუმში ან სხვა რეგიონში, სადმე იმ თამაშებს ვიგებდით, თბილისში ვერ ვიგებდით რა. ეგ საკითხი ჩვენს გვაწუხებდა და ხსნიდით, ხან დავაბრალეთ ტრანსპორტირებას, ხან სასტუმროს, ხან რაღაცას, მაგრამ აი როგორი მომენტია იცით, ვისაც ალბათ რომელიმე სპორტის, გუნდურ სპორტის სახეობაში უთამაშია, ბევრი მომენტი ახდენს გავლენას თამაშზე. მაგალითად, თუ კი თამაში გვიანაა და სასტუმროში დიდხანს გვიწევდა ლოდინი, ძალიან დახს გვასმევდა ეს ყველაფერი რა. მაგრამ რო წავსულიყავით იმ დღეს თამაშზე სათამაშოდ, ისეთი მდგომარეობა იყო გზაზე, რომ ფაქტობრივად იმაზე უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდებოდით. ახლა გამართლებას არ ვეძებთ ჩვენ თავში რა. ჩვენი პრობლემა იყო შინაგანი, ხო რა თქმა უნდა, და საერთო პრობლემა იყო ეგ, მაგრამ რაღაცა ისეთი მიზეზები ხდებოდა ყველა ამ თამაშის წინ. ხო, ცოტა აუხსნელი პროცესი იყო. ახლა წარმოიდგინეთ, ფაქტობრივად გავარდნი ლოკომოტივთან, რომელსაც თამაში არ ჰქონდა სეზონში მოგებული, ლოკომოტივთან წავაგეთ თამაში, რომელსაც ვერასდროს ვერ ამიხსნის რატომ ხდა ეგ. ვერც თვითონ მოთამაშე ვერ ხსნიდნენ, თამაშიდან გამოვიდნენ, თამაში წავაგეთ და ბიჭები კიდე ფიქრობდნენ, რომ თამაში დამთავრებული არ იყო. იმიტომ რომ ლოკომოტივთან წარმოუდგენელი იყო, რომ თამაში წაგვეგო, იმიტომ რომ ის სეზონი ჰქონდა რაღაცა ისეთი, ძალიან მობილიზებული ვიყავით ყველაფერზე და საბოლოო ჯამში, აი მაგ სეზონშიც დაღიამ გასვლაზე თამაში არ მოგვიგია ფაქტობრივად რა. ეხლა რა შეიცვალა და აი მანდაც გავიზარდეთ რა, დიდები გავხდით უკვე, მივეჩვიეთ, უფრო ძილის რეჟიმიც დავარეგულირეთ, უფრო მეტი ესე რომ ვთქვა ბჭყალებში პროფესიონალები გავხდით მაგ კუთხითაც, იმიტომ რომ გეუბნებით, აი ეს ბირთვი ამ გუნდის რაც მოდის და მოდის არის იმ პირველი ლიგიდან მოყოლებული და ჩვენთვის ყველა ახალი სეზონი რაღაც ახალ სიახლესთანაა დაკავშირებული და ალბათ გავიზარდეთ ყველა ერთად რა.
ადრე კონდა ეგეთ რაღაცა ტელეფონებს ვართმევდით მოთამაშეებს, მაგრამ ეხლა აღარც ტელეფონს ვართმევთ არაფერს და შესაბამისად შედეგიც შესაბამისი დგება. ალბათ ჩვენი შეცდომა იყო, რომ ტელეფონებს ვართმევდით. აი ჩვენ დავიბრალეთ ჩვენ თავზე. პირველ რიგში ბავშვთა რაგბის განვითარება რა. და ამას, ავიცი, ამ ქალაქში ორივე დიდი გუნდი უწყობთ ხელს მაქსიმალურად, რომ ბავშვთა რაგბი განვითარდეს, იმიტომ რომ ყველაფერი დგას ბავშვთა რაგბზე და მომავალში მეტი რა ვიცი ახლა, ევროთასები რო იყოს, ჩემი ოცნება იქნება პირველ რიგში ჩემპიონობა და მე იმ ევროთასებზე თამაშია. რაღაცა რაგბი ისეთი ჩაკეტილი სპორტის სახეობა აღმოჩნდა, რომელსაც სამწუხაროდ გარეთ გასვლა არ უწევს. აი ეს მაგალითი რო ავიღოთ, ახლა გუნდი ბოლოს 3 წელში ორჯერ გახდა საქართველოს ჩემპიონი და გახდნენ ეს ბიჭები ჩემპიონები, გასაგებია. რაღაცა იქ ჯილდო მიიღეს ფულადი, რომელიც არც ისე დიდი არა, ეს თასი აიღეს რაღაცა და რა. დარჩა ისტორიის ფურცელზე დაწერილი ეს ხენით და რა ვიცი, დაფრენა რომ მოუწიოთ სადმე, ძალიან მაგარი იქნება რა. კი. გუსმენთ კი ეს სერგო შეფასებებს. პირდაპირ გეტყვით ახლა რა, თქვენი ინტერვიუც ჩემთვის პირადად პრაქტიკაში ეს მეორეა ახლა რაც ხდება ზოგადად ამ გუნდის ამდენ 9 წლიანი ისტორიის მანძილზე და რო ახლოდან უფრო გვიცნობდეს საზოგადოება, იცი, ეცოდინებათ, რომ ძალიან თავდაბლები ვართ და ხმამაღალ განცხადებას არასდროს არ ვაკეთებთ. ეს შეიძლება ერთგვარი თავის დაზღვევათაც მიიღოს ვიღაცა, მაგრამ რეალურ რესურს ჩვენ უფრო ხედავთ რა არის რა და ჩემპიონობა, რა ვიცი, ჩემპიონობა თუ მივალთ იმ ფინალამდე, მერც მუნეთ რომ ტოლს არავის არ დაუდებთ და მაგარ რაგს ვითამაშებთ, მაგრამ ჯერ ფინალამდე დიდი გზა მისასვლელი და ჩვენი მიზანიც, რა ვიცი, რაც არის, კი ვთქვით რა, მედლისთვის თამაშია. ეგ აგვაქვს მიზნად დასახული და თუ კი ეს მედალი უმაღლესი სინჯის იქნება, ჩათვალეთ რომ ჩემი ცხოვრების ოცნების, რა ვიცი, ყველაზე დიდი ოცნების ასრულების წელი იქნება ეს რა. ისე როგორც ჩვენი ბიჭების და ყველასი რა და მე შესაბამისად უკვე როცა ჩემპიონი ხდები, მე უფრო სხვანაირ თვალით გიყურებინ კიდე რა. ყოველთვის ვცდილობთ მაგას, რომ უკეთეს და უკეთეს თვალით გიყურო საზოგადოებამდე. რა ვიცი, რა გამოგვივა ახლა, აგერ დღეს მოედანზე შევხედოთ ჩემპიონატის ერთ-ერთ ფავორიტს და მაგარ გუნდს, მოქმედ ჩემპიონს და რა ვიცი, 212 დღეოს წავიკითხე, წაგებული არ აქ აიას. და აი ამ გუნდთან კონკურენციაში როგორ შევალს დღეს, კიდე ამითი შეგვიძლია, რომ რაღაცა თამასა დავაწესოთ რაღაცეებს. გულწრფელი რო ვიყო, მე მარტო რაგბით ესე აღთვანებული არა, ერთი ჩემი საქმეა და ძალიან მიყვარს, მაგრამ ზოგადად სპორტის მოყვარული ვარ და ყველა სპორტის სახეობა მიყვარს რა და თითქმის ყველა სპორტის სახეობაზე დავდივარ, თუ კი დრო მაქვს საყურებლად. ქუთაისელ გულშემატკივარი არის, ძალიან გზნობია და განსაკუთრებულად მომთხოვნები არიან საკუთარი კლუბების მიმართ. აი მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ, კალათბურთის გუნდი ქუთაისი 2010-ის საკალათბურთო დარბაზი, წარმოიდგინეთ, ისე ივსებოდა, მაყურებელი შიგნით შესვლას ვერ ახერხებდა და თამაში ვერ ესწრებოდა, ისეთი მდგომარეობა დგებოდა კალათბურთის დარბაზში. იქ მე რაღაც ჩავარდა, მოვიდა კალათბურთის გუნდს და გულშემატკივარი აღარ მივიდა. ანუ რაღაცას რო ითხოვენ, როცა იღებენ იმას, ყოველთვის აკეთებენ მისი გუნდის დასახმარებლად ყველაფერს, მაგრამ ამ ხრიდან რო შევხედოთ ახლა ქუთაისის ტორპედოს, რა ვიცი, იმედია ჩემპიონები გახდებიან და წარმატებებს უსურვებ, ცოტა დაიმძიმებს მდგომარეობა. ტორპედოზეც მასიურად დადის ხალხი სულ საყურებლად, რაღაცა უკეთესი გუნდი რო გაკეთდა, მაგრამ რაგთან პარალელ რო გავავლოთ, ეს პრობლემა რაგთან სულ იდგა. და აია რო გახდა ჩემპიონი, ნელ-ნელა გულშემატკივარმა უკვე დაიწყო მოსვლა სტადიონზე და მოდის და მოდის რა და ეგეთი რაღაცა რა, ეს ისეთი მძნობიარეები არიან, შედეგს მოყვებიან რა გულშემატკივრები და აქ არიან ახლა. არ ამაქვს მე საუბარი ოჯახის წევრები და ისინი ვინ სისტემატურად დადიან და რაგბით ახლა მასე რომ მოვიდეთ რეგიონალ ლიგის თამაშიც რო ტარდება, იმაზედაც დადის ერთი და იგივე საზოგადოება დადის თითქმის სულ თამაშის საყურებლად. მაგრამ ეს გულშემატკივარი მოყავს შედეგს რა. აი ამ დადო შედეგი შესაბამისად გულშემატკივარიც დაბრუნდა რაგბზე და ქომაგობენ რაგბს ახლა რა. და ისე რომ ვთქვა, რომ ბირთვი ქუთაისში ყველგან ერთი და იგივე ბირთვი დადის, ესე საბალეშკოთ, იმიტომ რომ მართლა სპორტული კი არა, ზესპორტული ქალაქია, იმიტომ რომ რა ვიცი ახლა, ამდენი ოლიმპიური ჩემპიონი, რავი, ბევრი სახელმწიფო, რომელსაც არ აყავს მარტო ერთ ქალაქს და ესე პატარა ქალაქს რო ყავს და
ხო, ქუთაისი იგებს და ამ სტორბედო იმედია ამ წრეს შეკრავს და არ გაგვისრულებს იმედებს. სპონსორები არ ყავს. ჩვენ ყავს მეგობრები. ხო. აი მეგობრები ყავს რომლებიც ძალიან მაგარი ხალხი არიან, იმიტომ რომ არა აქვთ ისეთი ბიზნესი, რომელთაც შეიძლება ვთქვა და სპონსორებდნენ რომელიმე კლუბს რა. მათ აქვთ თავისი საქმიანობა, რომელსაც კარგად უძღვებიან, მაგრამ აკეთებენ, მაგრამ რეალურად ფინანსური რესურსი არ აქვთ და რაც თვითონ რასაც აკეთებენ, აი იმ პროდუქტით გვეხმარებიან რა. მაგალითად ჩვენი მესამე ტაიმის უზრუნველყოფას აკეთებს სახლში და რა ვიცი, ძირითადად სული ყვართ, ახალი ბუდე გვაქვს გაჩენილი და იქ ვართ სულ, აქაც მესამე ტაიმზეც რაღაცები გვაქვს, მაგათი ლამაზი ხელებით ნაკეთები. Da, ეს ოტომოტო და ეს ატლეტიკი ერთი და იგივე პიროვნებისაა. ეს ოტომოტო ზეთების კომპანიაა. Და რომელიც წლების განმავლობაში გვეხმარებოდა პირველი ესეთი სრულფასოვანი ეკიპირებანი შეგვიკერა. ოტომოტო იყო და წელსაც რაღაც ესეთი მიზერული ჩართულობით რა რისი შესაძლებლობაც მან თავთ. დაგვეხმარებიან, ოღონდ იანვარში გვაქვს ეგ პროცესები და ეს სატრენაჟორო დარბაზი აქვს თავისი, რომელსაც სრულიად უსასყიდლოდ გვითმობს სავარჯიშო პერიოდში რა. თორე ისე რომ ვიღაცა ესე მსხვილი ინვესტორი მოსულიყო ჩვენთან, სამწუხაროდ არაა და რეალურად ამ ხალხის ესეთი კეთილი მეგობრების ლოგოებიც იმიტომ გვაქვს გულზე დატანილი, იქნებდა ვიღაცისთვის მოტივატორიც კი გახდეს, ნახეთ რა ბიჭები თამაშობენ და რა კომპანია და რა რესტორანია იქნება ჩვენს რაღაცა თქო. არ ხარ ხო ახალი სპონსორის წინააღმდეგი? არანაირად, რამდენიც არ უნდა იყოს, რანაირი ფინანსური მხარდაჭერაც არ უნდა იყოს, მე ვთვლი რომ სპონსორობა მარტო ჩვენი გუნდისთვის გაკეთებული საქმე არაა, მათ საქმესაც ვაკეთებთ, იმიტომ რომ ახლა წარმოიდგინეთ უმაღლესი ლიგის გუნდს, რომ რაღაცა ვიღაცის ლოგო ან რაღაცა ახატია, ეს თვალში ხვდება ყველა საბოლოო ჯამში და შეიძლება ერთგვარი მარკეტინგული გათვლაც კი იყოს იმ კომპანიისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი რეალობა ესეთი არა, დიდაჭი ალბათ ფაქტობრივად სპონსორი ძალიან წირე გუნდებს ყავს, ან მეგობრები უფრო ყავთ ვიღაცებს რა. არა, გაგეცინებოთ ეხლა და რა ვიცი, მე არ მიყვარს ზოგადად ეგეთ ლაპარაკი, არა მე ვაკეთებ ყველა. ხო, ანუ ეს ფოტოშოპიც იმიტომ ვისწავლე, რომ ეგ გამეკეთებია გუნდისთვის და საერთოდ ეს სოციალური მედია ალბათ პირველი გუნდი ვიყავით, ვისაც ჰქონდა ჩვენ და ლელოს ჰქონდა რა. ვისაც ესე აქტიურად რაღაცებს ვაკეთებდით და საერთოდ ინოვატორები ვართ რაღაცეებში რა. მე ახლა ყველა საკთა მაგრად მიხარია, იმიტომ რომ მარტო იმისთვის კარგია, რომ შემადგენლობას ვიგებ წინასწარ და მეგობრების შეწუხება არ მიწევს, რომ ხო არიცით ესე ვინა და ელემენტარულია, თან ბიჭებს მაგრად უხარიათ რაღაცა მის პოსტერს რო ნახულოებ რაღაცეებს და თავიდან ჩემ გვერდსაც ეტყობა რა, რო არ ვიცოდი ფოტოშოპი. რაღაც ახლა დავამუღავ, ძანქვევით თუ ჩაყვევთ ნახავთ რაღაც ისეც რაღაცები რო. ძალიან ყვადაღებულ თემას ვიტყვი ახლა მეც, რა ვიცი როგორც ყველა იტყოდა, მაგრამ პირველ რიგში ფინანსური მხარდაჭერა რა. მე ვთვლი რომ თუ კი დიდი ათი ფინანსურად მყარი ჩემპიონატი იქნება, ამდენი მოთამაშის გადინება არ იქნება რა. ძალიან კარგია როცა მოთამაშეები მიდიან პროდეორში, ტოპ 14-ზე ხო ზედმეტია ლაპარაკი, მაგრამ ნაციონალ 3-ში, ნაციონალ 2-ში რომ მიდიან სათამაშოთ ბიჭები, რომლებიც დიდაჩი ამიც ქმნიდნენ და ძალიან ბევრი ფაქტი გვახსოვს კიდე სამწუხაროდ, ძალიან მაგარი და გამოცდილი მოთამაშეები, რომლებმაც კარიერა დაასრულეს იმის გამო, რომ მატერიალურად აქ თავს ვეღარ ართმევდნენ, იმიტომ რომ ცხოვრებისეული პასუხისმგებლობა უჩდება ყველას, ოჯახები შეგნეს, შვილები ყავთ და წავიდნენ საზღვარგარეთ და მუშაობენ. თუ კი დიდი ათი იქნება ფინანსურად მყარი ჩემპიონატი, მერწმუნეთ რომ გაცილებით უფრო მაღალი დონეს დავიჭერთ, იმიტომ რომ იმ ლეგიონერთან და გამოცდილ მაგარ ბიჭებთან ერთად დღეს რა დონეც გვაქვს ახლა და ყველაზე ალბათ ბოლო 4 წელეულში ყველაზე მაგარი დონე წლევანდელმა ჩემპიონატმა აჩვენა ამ წუთას რაც მოჩანს, მერწმუნეთ რომ ამაზე მაღალი დონე იქნება რა. ამის გარდა რა ვიცი, კიდე ახლა ინფრასტრუქტურულად თითქმის ყველა გუნდი უკვე აღჭურვილია და ვისაც არა აქვს ინფრასტრუქტურა იმედია იმათაც მალე ექნებათ, მოწესრიგებულია ეს საკითხი აქვს ჩვენ დონეზე რაც აკმაყოფილებს. თუ კი აი თებში სადაც ყაზბეგს ახლა თავის მოედანი აუშენდება, კი შეიძლება ჩემთვის ახლა რთული იყოს იქ სათამაშოს წასვლა, მაგრამ აი რეგიონში, რეგიონებში რაგბის გატანა ერთ-ერთი კიდე ყველაზე მაგარი განვითარების ნაბიჯი იქნება, იმიტომ რომ რაგბი ცოტა სხვანაირი
ტიპების თამაშია რა, სვანაირი კაცების თამაშია და ეს რეგიონებში ბევრია ეგეთი კაცები, განსაკუთრებით მთიან რეგიონებში და ისინიც თუ ამ აგარბიჭებთან ერთად შეავსებენ ამ ყველაფერს, რავის დონეც მოიმატებს შესაბამისად. სიმართლე რომ გითხრათ, ახლა არც წელს არ გაგჭირვებია გადაწყობა მაგაზე. ჩვენ პირველი საერთოდ რეგიონერის ჩამოყვანის იდეა იყო ის, რომ სიახლე ქონოდა გუნჩი. ეს ლეგიონერი რო გაჩნდა გუნჩი, ბიჭები ცოტა სვანაირები გახდნენ რა. უცხო ენაზე მოსაუბრე ადამიანი, რომელსაც ის ინგლისურიც უჭირ ცოტა, ქართულად ვერ ლაპარაკობს და რაღაცა სიახლე მოაქვს გუნჩი და უნარები მოაქვს ახალი, ბიჭებისთვისაც რაღაცა ის ესე დამდგარი აღარ ვიყავით და უკვე რაღაცების სხვისი ძებნა დავიწყეთ და სამწუხარო იქნება, რომ თუ ორამდე დავა, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ დიდაც ალამაზებენ ეს ლეგიონერები და ფინანსურად არ არიან ისეთი დიდი ანაზღაურების მქონე მოთამაშეები. ხა, რა ვიცი, დიდი ათის ბევრი მოთამაშე, გაცილებით უფრო მეტ მაღალ ანაზღაურებადია, ვიდრე ესენი არიან. მაგრამ რა ვიცი, შესაბამისად ჩვენც წესებს ვემორჩილებთ. კანონმორჩილე ადამიანები ვარ და როგორც იქნება წესები ამ სიახლეებისთვის, მადლობა რომ მითხარი, აქედან დავიწყე მზადებას. მზადებას, იმიტომ რომ გონებაში ჰქონდა რომ სამი, ახლა 4 გვყავს და გვინდოდა რომ რაღაცა სამი უფრო დაგვებალანსებინა, იმიტომ რომ ყოველთვის ერთის გვერდზე გადადება გვიწევს, ოღონდ ეგეც წინა წლის პრაქტიკიდან მქონდა მოტანილი, იმიტომ რომ წინა წელს სამი მოთამაშე ყავდა ლეგიონერი და ხშირი იყო მათი ტრავმები. და წელს ჯვარი წერიათ, მაგრათ არიან ბიჭები და ეხლა გვიწევს ვასვენებთ ძალაუნებურად ვიღაცას. ბიჭა არ ვიცი, ანუ მიზანზე უფრო სურვილი ალბათ. სურვილია უფრო, იმიტომ რომ ეს იქნება გუნდური სახეობებში ალბათ ეპოქალური მომენტი, როცა ორი ერთი ქალაქის გუნდი, ახ თბილისში მესმის, იმიტომ რომ თბილისი დიდი ქალაქია და ბევრი კლუბია, მაგრამ ქუთაისისთვის გუნდურ სახეობებში ორი ერთი ქალაქის გუნდი ფინალში გავიდეს და ოქროს და ვერცხლის მედლები გაითამაშოს, იქნება, რა ვიცი, ძალიან სასწაული ისტორიული მომენტი და ალბათ არცენმაც სურვილი უფრო გამოთქვა, ვიდრე მიზანი, იმიტომ რომ ან აიას მიზანი იცის, რომ ფინალში გასვლა და ჩვენი მიზანიც, რომ ფინალში გასვლა და ესე შეარწმა მოახდინა ამ ყველაფრის და გამოვა, რა ვიცი. ის ხო, რა ვიცი, ჩვენი მიზანია, რომ ვითამაშოთ წელს მედლისთვის და შემდეგ სხვა როგორ მოახერხებს ამას, ეგ უკვე მათი მიზანია და დღეს ახლა მოედანზე გამოვალთ და ორივე გუნდი ერთი და იგივე მიზნისთვის ვიბრძვით და ტოლს რო არ დაუდებთ ერთმანეთს, ეგ ვიცი და არა ვიცი, ვერ ვიტყვი, არ ვაკეთებ ეგეთ განცხადებებს რა. რატომღაც ვცდილობთ რომ რაღაცა ხმამაღალი განცხადება გამაკეთებიოთ და არა. წელი დღეს არის ჩვეულებრივი, ხო, ჩვეულებრივი რეგულარული ჩემპიონატის მატჩი, ერთმანეთს ხვდება პირველ და მეორე ადგილოსანის ერთი ქალაქის გუნდი და აი პირველ ადგილოსანს და მეორე ადგილოსანის სტატუსის გარდა ამ ყველაფერს ის დერბი როა კიდე უფრო საინტერესოს ხდის და მოდი დერბს უყუროთ ჯერ და მერე აი 18 ტურის თავზე უკვე ან შეიძლება მანამდეც იყოს რაღაცეები. მერე ვიფშელოთ მაგ საკითხზე, იმიტომ რომ აი ვერ ვიტყვი ახლა, რა ვიცი, ბათუმი ძალიან მაგარი გუნდია და ბევრ რაღაცებს გააკეთება შეუძლია და გააკეთებს. არმია დიდაჩი არ უთამაშია არმიას დიდაჩი, ხო, როგორც ესეთი ფორმატი თორ საქართველოს ჩემპიონები არიან. არმიაც მაგარი გუნდია, ხვამლი ცოტა მიკვირს, იმიტომ რომ გაცილებით მაგარი რაგბის თამაში შეუძლია და ჯერ არ თავის თავში ეგენიც ძალას იპოვნიან და ჩემ პირადი სიმპათიები ყაზბექს, ჩვენს მეფს, რაღაცნაირი ერთნაირი ისტორია გვაქვს და განსაკუთრებით მიყვარს ერთნაირი ისტორიების, ასე პარალელის გავლება ისტორიებში. ჩვენ სამწუხაროდ იუნკერები აღარა და ზანგული წყდება ჩვენ იუნკერებმა, პატარძეულმა, ტაომ და ყაზბეგმა ერთმანეთ გავზარდეთ რა. და დღეს ასე წარმოიდგინეთ იმ პირველი ლიგიდან, სადაც ჩვენ ყველა ერთად თამაშობდით, ყველას ჰქონდა წილბედნიერება, რომ უმაღლეს ლიგაში ვითამაშეთ და ჩვენ კიდე ისეთები აღმოჩნდით, რომ იმათმა ვერ მოახერხეს, ეგ მეხუთე სეზონია აქ ამართ რა ვიცი. რა ვიცი, უმეს მადლობა. ძალიან გაფასებთ, ქომაგობთ, ბევრ გულშემატკივარს, ბევრ მაყურებელს გისურვებთ, იმიტომ რომ მაგარ საქმეს აკეთებთ და პატივისცემა ჩემგან, სიყვარული ჩემგან და რა ვიცი, მე აი ბიჭები ხელს მოაწერენ და ერთი მაისური გვაქვს.
სახსოვრად კიდე ჩვენგან იმას გადმოგცემთ და ერთი ლამაზი ადგილი რა ვიცი სადაც თქვენ გესიამოვნებათ მიუჩინეთ და მადლობა იმ გულახდილ და გულღია ქომაგობისთვის რასაც თქვენ აკეთებთ არ ვიცი და ეს პუტკუნა ბიჭებ დღეს გამოვიან აქ და ითამაშებენ რა ვიცი და ნახოთ რა სხვათა შორის წონებში დავიკელით ისე და აი თუ კი კიდე გააგზელებთ ესეთ რაღაცა მოტივატორ განცხადებებს აი მე შაქროსაც ვეტყვი რომ ის მასები მოიკლოს შენ ხთი უფრო დისგუნს თქო რა პატივისცემა რა მადლობა და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ რა მაგარი ხალხი ხართ გაფასებთ და ეს თქვენი საქმე რასაც აკეთებთ იმ მიზნამდე მისულყოს რა მიზნისთვის აკეთებთ რა ბედნიერად იყავით რა პირველ რიგში რა ძალიან ბედნიერი ვარ რომ აი ამდენი გულშემატკივარი იყო დღეს ქუთაისში შემოსული იმიტომ რომ ქუთაისში რა ძალიან მაგრად უყვართ რა და მithumetes აია ჩვენი ის არის რა ყველა აიადან მოვდივართ ასე რომ ვთქვა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი ამ თამაშზე ამდენი გულშემატკივარის წინაშე აი ჩვენი მოგება რა გამარჯობა რა ყველაფერი შევძელით ასე რომ ვთქვა უბრალოდ ბევრი ვიშლომეთ ამისთვის რომ ეს თამაში ასე დადებითად გადაწყვეტილიყო ჩვენთვის რა. მნიშვნელოვანი იყო სატურნირო თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ვთქვა აი უკვე დიდით გადიოდა წინ და ჩვენ ვერთვებოდით ქვედა გუნდებით უკვე იმაში რა. ეხა გარა პირველს ვერ გადავედით, ისევ მეორეზე ვარ, მაგრამ შემინარჩუნეთ უფრო სტაბილურობა და დამშვიდება რა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო რა ქუთაისთან აიასთან დაპირისპირება, იმიტომ წინა თამაში ლელოსთანაც წავაგეთ, რაღაც ძალიან გულდასაწყვეტი იყო, სულ პატარა დაგვაკნა და დღევანდელი თამაში ასე რომ ვთქვათ, კმაყოფილი ვარ ძალიან რა. რაღაც დელფში, ქუთაისურ დელფში ასე რომ ვთქვათ, გავიმარჯვეთ რა. მადლობა მინდა უთხრა აიას რა, რომ ასეთი მაგარი ბიჭები არიან, ასეთი მაგარი გუნდი ყავთ, დაუმარცხებლები იყვნენ, ჯერ მაგით ძალიან დიდი მოტივაცია იყო, რომ გუნდს რომელსაც ეთამაშები, არც ერთი წაგება არ აქვს, ჯერ და ასე რომ განაწყობთ გუნდს რომ ან თამაშისთვის იყო 100%. არა, უბრალოდ ხო რა, შესწავლილი ყავდა აი ეს ძლიერი მხარეები, ვიცით რომ აი მოლში და იმშავ თამაში რაც აქვთ და თან უკანა ხაზით ძალიან ისეთი არიან რა, სტრაფი ბიჭები ყავთ, ძალიან მაგარი ბიჭები ყავთ, დაბალანსებული არიან და აი შევეცადეთ რა, რომ უფრო ჩვენ უფრო მძიმეთ, აი უფრო სტრაფი დაცვა გვეთამაშა, უფრო არ მიგვეცა იმის სივრცეები, არ მიგვეცა უპირატესობები და აი რაგში გაგვენელებია, რა თქმა უნდა, ბევრი ჯარიმებიც მივიღეთ, მაგრამ ნუ აი რა რა, ვინც თამაშობს და დაჯარიმდები, მაგრამ ბოლოში რაღაცნაირად მაინც შედეგი გამოიღო რა ამ ყველაფერმა რა. არა, აიას უფრო დამარცხება არ არის მნიშვნელოვანი მაგე, არანაირად ჩვენ და აია თითქმის, რა ვიცი რა, მეც პირადად აიადან მოვდივარ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ქუთაისში პირველი და ეს ისტორიული კლუბი იყო და აი აქედან შემდეგ გახდა და მეორე გუნდიც იყო მაგრამ იყო შემდეგ ბაგრატიც
ძალიან მნიშვნელოვანი არ არის რა, ყველაზე მნიშვნელოვანი არა, მარტო აი ეს მოგება რა. ყველა გუნდის გამარჯვება მნიშვნელოვანი, მაგრამ აი ესთან უბრალოდ პასუხისგებლობა ასეთ ისტორიულ გუნდს, ასეთ მაგარ გუნდს რო ეთამაშები თან გუნჩი, სადაც ძალიან ბევრი ძმაკაცი ყავს, ძალიან მეგობრები არიან ბიჭებიც ახლა და მოედანზე ხო იცით რომ ყველა დაპირისპირებულია, მაგრამ დაძაბული არიან, მაგრამ მესამე ტაიმში მე რა ჩავეხუტებით ერთმანეთს რა, დღეს ახლა აი ეგავა ბრაზეთ ასე რო თქვაც, მე რა მესამე ტაიმში ჩავეხუტებით ერთმანეთს რა, სხვა უკან გზა არ აგვაქვს რა, უკან დასახევი გზა არ აგვაქვს რა, ყველა თამაშზე გავდივართ მოსაგებად და ჩვენი მაქსიმუმის დასადებად რა, და ამ ბიჭებთან ერთად გავიზარდე, ასე რომ ვთქვათ, ცნელად მეც მოვდივარ და აი თითეულის მენტალიტეტი ვიცი რა, უმეტესობის აი იმ რეგიონალური ლიგიდან მოდიან ბიჭები და თითქმის ისინიც ბირთვი რაღაც დონეზე ის ბირთვი თამაშობს ეხლაც არეში რა, და აი თითეულის მენტალიტეტი ვიცი, შინაგანი რა რას განიცდიან ისინი ყველა თამაშზე და აი ერთად აი გაგება გვაქვს ისეთი რა, რომ ერთმანეთს ძალიან მაგრად უგებთ და ჩართულები ვართ ყველა და აი მაგის შედეგი არის რა, მოედანზე ვდებთ ყველაფერს, სულს, გულს და შეიძლება რაღაც ტექნიკურად თალათ ისე გამართული არ იყოს, მაგრამ ბზოლაში ვართ, ჩევით ბოლომდე რა, და ალბათ ესაა ჩვენი ის რა უპირატესობა რა. ხო ეს არაფერი ეს თამაშზე მოდის, ის ჯოც სარშან წინ აი ეს თამაშობდა და ნუ ესეც არის რა, რაღაცა მის ექს გუნდს რო ეთამაშები ცოტა მაგაში თავის გამოჩენა რაღაცა, შეიძლება ცოტა ბინძურათაც თამაშა, მაგრამ მაგის არაფერი რა, მოსულა რა რა აქვს მასეთი რაღაცა. რავი მაქსიმუმს რა, რაც წინა შედეგი ქონდა წინა წელს იმის გამოჯობესებასთან. ნახოთ, საერთამდეც მივალთ რა. წინა შედეგის გამოჯობესებას აუცილებლად რა, მაგის იქე შანსი არ არის რა და დანარჩენი მე ნახოთ. წინა წელს დაგვაკდა აი იმ პლეიოფის და იმ დონეზე უკვე აი მედლებთან ჭიდილის გამოუცდელობამ რა. აი ჩვენს თვითონ ნალები სტაფიც ბიჭებიც ასე რომ ვთქვათ რაღაცა ვერ მომამზადეთ ის აი ხოჩებთან თამაზე უფრო იმ გამოცდილებამ, ხოჩები აი დიდი გუნდი იყო და ალბათ მაგან და თუმცა ერთი ეტაპი გადავლახეთ რა, იმის წინა წელსაც პლეიოფში ვიყავით, პირველივე წელს გამო პირველივე ტურში გამოვარდით, ეხა მეოთხე ადგილზე დავჭით რა და ხო რა აი მედლებისთვის ძოლას ვამბობ რა, ანუ მედლებს აუცილებლად ფიქრობთ რა, უნდა გამოგვიქცეს. დიდი მადლობა თქვენ რომ ასე გახართ ყველჩი ჩვენ განვითარებას რა.